დაზიანებული გზები, დათბორილი ეზოები და სახლები დახოცილი შინაური ფრინველი. გურიაში სამი დღის წინანდელი წყალდიდობით მიყენებულ ზარალს ითვლიან ბოლო მონაცემებით ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში ზარალის ოდენობამ 100,000 ლარს მიაღწია. შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც საბოლოო დასკვნას მოამზადებს, რის შემდეგაც დაზარალებული მოსახლეობის დახმარება და ინფრასტრუქტურის აღდგენა დაიწყება. დახმარებისთვის მიუმართეთ, მაგრამ ყურადღება ჩვენთვის არავის არ მოუქცევი. მიუმართეთ, გვიცხრეს, ისწავლეთ სურვა და არ დაიხჭობით. მოსახლეობის თხოვნას მთავრობამ წყალდიდობის დროს ასე უპასუხა. დღეს კი ადგილობრივი ხელისუფლება დაზარალებულებს რეალურ დახმარებას პირდება და აცხადებს, რომ ზარალის დამთვრელი კომისიის დასკვნის შემდეგ მთავრობა დანაკარგის ანაზღაურებაზე იზრუნებს. ზარალი დაახლოებით გვეცოდინება 4-5 დღის განმავლობაში, შემდეგ შუამდგომლობას დავაყენებ თავრობის წინაშე, რომ გამოყოს ის თანხები, რაც დაჭირდება გზის აღდგენას, არხების აღდგენას, მოსახლეობის მიერ მიყენებულ ზარალს. ამ დროისთვის ტიქიით მიყენებული ზარალი 100,000 ლარს აღწევს ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტების მაღალმთიან სოფლებში მეწყერი ჩამოწვა. წყალმა გზები და ხიდები დააზიანა. დაიტბორა სახნავ სათესი მიწები. მოსახლეობის კმით შესაძლოა მოსავლის გარეშეც დარჩნენ. მაგრამ მოსავალს რა უნდა ავიღო ახლა მაშინ? სავარ ვერ ავიღებ მონია. გამგებელიც იყო და გუბერნატორიც იყო მოსული ლანჩხუთისა და დაგკვირდეთ რომ რაც ზარალი იქნება აგინაზღაურებთ თქვენს ასე. ქათმები რაც იყო დამირჩო. ახალი ძველი ყველა და წაიყვანა და მოსკო. გიჟები დარბოდით, წყალში აი აქამდე ვიწევდა წყალი რომ ქათამი გადამერჩინა ისე დავდიოდი. წყლის დონე ზოგიერთ რაიონში 1 მეტრს აღწევდა წყალმა საცხოვრებელი სახლების პირველ სართულებზე შეაღწია, დაზიანდა საყოფაცხოვრებო ტექნიკა და ავეჯი, დაიხოცა შინაური ფრინველი. წყალმა წყალწმინდაში ერთ-ერთი მოსახლის მანქანაც გაიტაცა. დაძირა წყალმა, ვერ მოასარი გაყვანა და რა ვეკნა. აი მოსვარია რა თავისთავად. წყალდიდობის შემდეგ გურიაში გამოიდარა ეზოებში სველი ხალიჩები, დაზიანებული ავეჯი და ტექნიკა გამოიტანეს. დაზარალებულთა ნაწილი ყანაშია გასული და მოსავლის გადარჩენას ცდილობს. ადგილობრივი მთავრობა ახლა ზარალს ითვლის. მოსახლეობა დახმარების მოლოდინშია.